ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის დასაწყისი, ეს არის ახალი ასაფრენ-დასაფრენი ზოლის მშენებლობა. ეს არის უმაღლესი სტანდარტით, საერთაშორისო სტანდარტით ასაშენებელი ინფრასტრუქტურა, რომელიც 3.5 კილომეტრს მოიცავს. ასეთი საქართველოში არ გვაქვს და საშუალებას მოგცემს, რომ ყველა ტიპის ხომალდი მიიღოს ქუთაისის აეროპორტმა, მათ შორის დიდი სატვირთო სამგზავრო ხომალდები, ეგეთ წოდებული wide body, ანუ შეზღუდვა აღარ ექნება ქუთაისის აეროპორტს. ზოგადად აეროპორტი ძალიან მნიშვნელოვანი ცენტრია ეკონომიკური აქტივობის, როგორც ქუთაისისთვის, ისე მთლიან ქვეყნისთვის, იმიტომ რომ მას საერთაშორისო სტატუსი გააჩნია და ჩვენ თანამდებულად ვახდენთ ეს მნიშვნელოვანი საჯარო ინფრასტრუქტურის განვითარებას და მნიშვნელოვან ინვესტიციებს, აქაც 200 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია დაგეგმილი ამ ინფრასტრუქტურის განვითარებაში, რათა ხელი შეუწყოთ ზოგადად ბიზნეს აქტივობის ახალესებას. ეს არ არის მხოლოდ ტურიზმი, თუმცა პირდაპირ კავშირშია ტურისტულ ნაკადებთან. წელს გვაქვს რეკორდულად მაღალი მგზავრთბრუნვა ყველა აეროპორტში, თითქმის 6 მილიონ მგზავრამდე ამ მომენტისთვის, რაც გასულ წლის მაჩვენებლებს 20%-ით აღემატება. თვითონ ქუთაისის აეროპორტში უკვე 1.3 მილიონზე მეტი მგზავრია გადაყვანილი, რაც ასევე რეკორდული მაჩვენებელია და მიუთითებს იმაზე, რომ ეს მიმართულება, ჩვენი მიმართულება ტურიზმის და ავიაციის ახალისების არის აბსოლუტურად გამართლებული. ეს ტენდენცია ჩემ მოლოდინით კიდევ უფრო მეტად გაიზრდება და მომავალ წლებში ქუთაისი 5 მილიონ მგზავრამდე ავა, ზუსტად ამისთვის ხდება დღეს ამ ინვესტიციების მომზადება. ესევე უნდა ითქვას, რომ ქუთაისის აეროპორტი ზოგადად იმერეთის რეგიონის და ქალაქ ქუთაისისთვის უმნიშვნელოვანესი ეკონომიკური ცენტრია, აქ 1000-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული. ეს არის ბევრი მიმართულების ჰაბი, სადაც ადამიანების, სხვადასხვა პროფესიის ადამიანების და ბიზნესების განვითარების საშუალება გვეძლევა.